მოგესალმებით ყველას. მივიღეთ ახალი ნაკეთობა. სამწუხაროა, მაგრამ რატომღაც არ ვიცი, საქართველოს პოსტის ბრალი იყო თუ ბელგიის პოსტის. თბილისამდე მოდიოდა, ანუ ჩემამდე. დავითვალოთ 7 მაისიდან. Ну, გამოდის თითქმის ესე იგი 20 თვეზე მეტი. Პირველად გამოწერე მე ეს საიტი TomTobi არის ასეთი საიტი. Убрало გზავნილი იყო, არა დარეგისტრირებული. Там, ну, მოკლედ რამდენი ხანი მოანდომა. ეს არის მოწყობილობა ხმოვანი. როგორც მისი გამყიდველი წერს, მისი დანიშნულება არის ქურდობის და განსაკუთრებულ შემთხვევებში რაღაც საგანგაშო სიგნალის მიცემა. მუშაობს ის შემდეგნაირად, აი დიზაინით არის ასეთი. მე ორი ცალი გამოვიწერე, რადგანაც ძალიან დაბალი ფასი ქონდა. ფიქრობ, სასაჩუქრეთ საკმაოდ კარგი ნივთია. აი ეს ადგილი არის პიეზო ელემენტისთვის, რომელიც იძლევა სწორედაც ხმოვან სიგნალს. ეს არის ჩვეულებრივი საკიდი, რომელიც შეგიძლია თასმა ხელზე ჩამოკიდოთ ან ჯიბეზე რამეზე მიიბათ და ასე შემდეგ. ეს მეორე ნაწილი კი უნდა იყოს დაკავშირებული რომელიმე ნივთთან. თქვათ, ლაპატნიკი შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს ტელეფონი ან რაღაც კიდევ მაგდაგვარი. რისი დაკარგვისაც ყველას ძალიან გეშინიათ. ამ ასე ვთქვა კონტაქტორი, აი ეს ქვედა ასე ვთქვა რკინის დეტალი, მისი გამოწევის შემთხვევაში, მოცილების შემთხვევაში იწყებს, იკვრება კონტაქტი და იწყებს ხმაურს ეს მოწყობილობა, რითიც ყურადღებას მიიპყრობს და ერთ შემთხვევაში, ხოლო მეორე შემთხვევაში ასე ვთქვათ, შეაშინებს ჯიბის ქურდს. მოდით ახლა ვნახოთ, როგორ მუშაობს ის. მართალია უკან ჩარჭობა გამიჭირდება და მე ხა ჩემ შვილს ვთხო, დამეხმარება ის. აი გამოაძრობს. აი ესეთი ხმა აქვს, მას დაახლოებით 120 დეციბელი ასე უწერია ტექნიკურ მონაცემებში. საკმაოდ გამჭოლია, არასასიამოვნო და რიგ შემთხვევებში შეიძლება პანიკის მომგვრელიც. ეს ხმა მოგისმენიათ ალბათ მაღაზიებში, მანქანებსაც აქვს სიგნალიზაციების სახით. Ну, მოკლედ, რა შეიძლება ითქვას ახლა. სურვილი შემთხვევაში მართლა რა თქმა უნდა შეიძლება რაღაცაზე მივაბათ. მაგრამ როგორც წესი, თქვა, დამნაშავე, რომელიც ცდილობს რაღაცა მოიპაროს, ის ამას ძალიან ნაზად აკეთებს და თუ ის დაბმულია, ხანდახან ჭრის კიდევაც. Ну, არა დაუჯეროთ, მოდით, გამყიდველს, დამამზადებელს და წარმოვიდგინოთ, რომ ეს ასე ხდება და ის დაბმული გვაქვს ჩვენ ჯიბეში და ვიღაცა იპარავს ტელეფონს, რომლის მეორე ნაწილი მომულია აი ამ თასმაზე, პატარაზე, ხოლო დიდით ან ხელში გვიკავია ისი, რა ვიცი, მე რანაირად უნდა იყოს ეს დაკავშირებული, არ ვიცი, ჯიბე უნდა გაიჭრას თუ რა უკნათ, არ ვიცი, ან ღილზე მივიბათ. მოკლედ, ფიქრობ, რომ სურვილის შემთხვევაში გამოყენება ნამდვილად შეიძლება მოეძებნოს ამ ნივთს, თუნდაც იმ ასე ვთქვათ დანიშნულებით, რაც თვითონ მითითებული აქვს გამყიდველს, და ფიქრობ, კიდევ რაღაც სხვა რამეში შეიძლება გამოყენებული იქნას. მოკლედ, ну, თავის ფას ამართლებს. დაახლოებით დოლარ ნახევარი ღირდა. ხო და მე კმაყოფილი ვარ, პრინციპ შეიძლება ითქვას, რომ არა დაგვიანება გაცნობის მიზნით ამ ფასში, ну, შეიძლება ვიღაც საჩუქებს და გამოიყენებს ალბათ. მოკლედ, მე ლინკს მიუთითებ ამ ვიდეოს ქვევით. რაც რეკომენდაციას გიწევთ, ვისაც გიყვართ აი ესეთი ტიპის ნაწილობრივ უაზრო ნივთები, შეგიძლიათ შეიძინოთ. მადლობა.